ამერიკის შეერთებული შტატების საზღვაო ქვეითებთან, არმიელებთან, რუმინეთის არმიასთან, ბულგარიის არმიასთან, უკრაინის არმიასთან ერთობლივად ვახორციელებთ ოპერაციების დაგეგმარებას და შემდგომ ოპერაციების დაგეგმარების განხორციელებას საველე პირობებში სხვადასხვა კომპონენტების გამოყენებით. საველე კომპონენტები მოიცავს ტაქტიკურ გადაადგილებას, ასევე მოიცავს არტილერიის ცეცხლს. ამ ტაქტიკურ გადაადგილებაში შერწყმულია როგორც ჯავშან ტექნიკა, ასევე ქვეითები. ასევე ტანკსაწინააღმდეგო შეიარაღება. საქართველოსთან ერთად საველე სწავლებაში ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნები იღებენ მონაწილეობას, როგორიცაა უკრაინა, ბულგარეთი, რუმინეთი და სხვა. ეს კარგი შესაძლებლობაა ვისწავლოთ ერთად მუშაობა საერთო მიზნის მისაღწევად. ამით ჩვენ ვახდენთ დემონსტრირებას, რომ შეგვიძლია ბრძოლა და მეგობრობაც, როგორც პარტნიორებს ველზე. ისევე როგორც წინა წელს, შავი ბერეტები წელსაც იღებენ მონაწილეობას საერთაშორისო სწავლება Agile Spirit-ში. დღევანდელ სწავლებაში შარშანდელთან შედარებით დავალებები უფრო მეტი და მასშტაბურია. დღევანდელ წუხნაში სამხედრო საზღვაო ძალების მფრინავებთან ერთად შემდგომი დავალებების შესასრულებლად თვითმფრინავიდან მოახდინეთ დესანტირება.